Kutaisi საერთაშორისო საოპერო ფესტივალი გამართება 16-დან 23 სექტემბრის ჩათვლით. Kutaisis ოპერის თეატრის სცენას მსოფლიო ტალანტები დაიკავებენ. Ფესტივალის სამზადისი უკვე დაწყებულია. Ოპერის თეატრმა სეზონი წელს ჩვეულებრივზე ადრე სწორედ ამ ღონისძიების გამო დახურა. საერთაშორისო საოპერო ფესტივალს ფონდი მსოფლიო ტალანტები, საოპერო მომღერალი დავით ღვინიანიძე და Kutaisis ოპერის თეატრი ერთობლივად მართავენ. დავით ღვინიანიძე ამბობს, რომ ფესტივალის ჩატარებას წელს ხელს ნამდვილად ვერ ამიშ შეუშლის პროცესში კულტურის სამინისტროსთან ერთად ადგილობრივი თვითმმართველობაც ჩართულია. შემდგომაზე სტუმრებს მეტროპოლიტენ ოპერიდან, უკრაინის ნაციონალური და სხვა თეატრებიდან ელოდებიან. ფესტივალში მიიღებენ მონაწილეობას ფანტასტიკური მომღერლები, ისეთი როგორიც არის თამარ ივერი, არმინ ჩამოვა, ფანტასტიკური ტენორი, რომელიც იყო დაბადებული კუბაში და გაზრდილი ამერიკის შეერთებულ შტატებში და დაახლოებით 20 წლის განმავლობაში არის მეტროპოლიტენის სოლისტი და აქ ნამღერი სპექტაკლები დიმიტრი ხვარასტოვსკასთან ერთად, ნეტრებკოსთან ერთად და ყველა გამოჩენილ მომღერლებთან ერთად და მას ადარებენ პავაროტს თავისი ხმის ტემბრით და ჩამოვლენ დიდი თეატრის სოლისტები, უკრაინის ნაციონალური თეატრის სოლისტები. არაჩვეულებრივი კასტი გვეყოლება და ეს იქნება 8-ზე მეტი ჩამოსული სტუმარი, დაახლოებით 10-მდე მომღერალი და მუსიკოსი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას ამ ფესტივალში. Kutaisis ოპერის თეატრის მთავარი დირიჟორი რევაზ ჯავახიშვილი ამბობს, რომ წლების შემდეგ ფესტივალის გამართვა ქალაქს ახალ სიცოცხლეს შეხმატებს და წლების შემდეგ მივიწყებული საოპერო ფესტივალი ქალაქს შემოდგომაზე დაუბრუნდება. ყველაფერი ახალი, კარგად მივიწყებული, ძველია და ის ფესტივალი, რომელიც წლების მანძილზე არსებობდა ქუთაისში, აღგვედგინა, ახალი სახე მიგვეცა და დათო მოახერხა ის, რომ თავისი მეგობრების, ჩვენი მეგობრების დახმარებით გააკეთა ის, რომ შეუთანხმდა მომღერლებს უკვე და ჩვენი არსებული სპექტაკლები შესრულდება, ასევე იქნება გალა კონცერტი, ძალიან ბევრი საინტერესო რამე, მასტერკლასები და პირველი ფესტივალი, ასე რომ ვთქვათ, ამდენი წლის შემდეგ დაიწყება სექტემბერი, ძალიან ცხელი სექტემბერი გვექნება. ფესტივალის პროგრამა ასეთია: 16 სექტემბერს გალა კონცერტი, ფესტივალის გახსნა გამართება, 18 სექტემბერს კი ოპერის მოყვარულები ჯუზეპე ვერდის ტრავიატას იხილავენ. 19 სექტემბერს მასტერკლას მეტროპოლიტენ ოპერის სოლისტი რაულ მელო გამართავს, 20 სექტემბერს ჯამბაზებს წარადგენენ. 22 სექტემბერს კამერული მუსიკის საღამო გამართება, 23 სექტემბერს კი ფესტივალს ქუთაისის ოპერის თეატრი აღდგენილი სპექტაკლით სოფლის ღირსება დახურავს. ქუთაისის ოპერის თეატრი ამავდროულად ახალ სეზონსაც გახსნის. ფესტივალში მსოფლიო საოპერო ვარსკვლავებთან ერთად მონაწილეობას ადგილობრივი თეატრის სოლისტები, გუნდი და ორკესტრი მიიღებენ. მთავარი დირიჟორი რევაზ ჯავახიშვილია.